იყიდება კერძო სახლი ვერაზე, იოანე კერესელიძის ქუჩაზე, მეტრო რუსთაველიდან 5 წუთის სავალზე, დაწმინდის ტყიდან 100 მეტრში. სახლი მდებარეობს იტალიური ეზოს ტიპის სივრცეში, თუმცა არის სრულად იზოლირებული და დამოუკიდებელი. საერთო ფართობი 83 კვადრატული მეტრია, საიდანაც 62 კვადრატული მეტრი საცხოვრებელი, ხოლო 21 კვადრატული მეტრი ეზოა. სახლი მოწყობილია პრაქტიკულად. აქვს ბუხარი, მასარდული სართული, რომელიც შეიძლება გამოიყენოთ ანტრესორად. ასევე სარდაფი, რომელიც ამ ეტაპზე გამოუყენებელია. ლოკაცია ძალიან კომფორტულია როგორც საცხოვრებლად, ასევე საინვესტიციოდ. ისტორიული უბანი, ცენტრალური წვდომა და ყველა აუცილებელი ინფრასტრუქტურა ახლოს. დამატებითი ინფორმაციისთვის კი დაგვიკავშირდით მითითებულ ნომერს.